თბილისში საფრანგეთის საგარეო საქმეთა მინისტრის დასახვედრად მზადება მიმდინარეობს. ბერნარ კუშნერი საქართველოს დღეს ეწვევა. როგორ აფასებს ფრანგი დიპლომატის ვიზიტის მნიშვნელობას პოლიტიკური სპექტრი და რა შეხვედრებს გამართავს საფრანგეთის საგარეო საქმეთა მინისტრი ანა გოჩაშვილი გიამბობთ. საფრანგეთის საგარეო საქმეთა მინისტრის თვითფრინავს თბილისის საერთაშორისო აეროპორტში დაახლოებით 10 საათისთვის ელოდებიან. ბერნარდ კუშნერი აეროპორტიდან პირდაპირ საქართველოს პრეზიდენტის რეზიდენციაში გაემგზავრება, სადაც მიხეილ სააკაშვილთან არაოფიციალური ვახშამი შედგება. საქართველოს შედის ახლა მნიშვნელოვანეს პერიოდში თავისი განვითარების. ჩვენ ნაბიჯნავი ჯუახლოვდებით ევროპაში ინტეგრაციის გზაზე ჩვენს მეგობარ ქვეყნებს და ამიტომ მათი ყოველი რჩევა, მათთან კონსულტაცია არის ჩვენი ქვეყნისათვის არსებითი და ფასეული. საქართველოს ხელისუფლებისგან ცდილობენ მიიღონ გარანტიები, რომ არც ერთ გაუთვლელ, არ მინდა ვთქვა სულელურ თქო, მაგრამ სხვა სიტყვებით როლთ არ მახსენდება, ნაბიჯს საქართველოს ხელისუფლება აღარ გადადგავს და მსოფლიოს კიდევ ერთხელ არ დააყენებს იმ პრობლემის წინაშე, რომელსაც 2 წლის წინ აღმოჩნდა. ბერნარდ კუშნერის ოფიციალური შეხვედრები უკვე ხვალ დილიდან განახლდება. დილის 9 საათზე კუშნერის საუზმეზე მხოლოდ არასაპარლამენტო ოპოზიციის ლიდერებს უმასპინძლებს. ვახშამს საფრანგეთის საგარეო უწყების პირველ პირთან ჩვენი საქართველო თავისუფალი დემოკრატების ლიდერი ირაკლი ალასანია, რესპუბლიკელი თინა ხიდაშელი, სამართლიანი საქართველოდან პეტრე მამრაძე და დემოკრატიული მოძრაობა ერთიანი საქართველოს ლიდერი ნინო ბურჯანაძე დაესწრებიან. ჩვენ ვიცით, რომ საფრანგეთი მოითხოვს სააკაშვილისა და მის რეჟიმისგან ყველაფერს იმას, რაც ჩვენს ვითხოვთ. ასე რომ დამატებითი თხოვნა საჭირო არ არის. ეს არის დემოკრატიზაცია, თავისუფლება, ადამიანის უფლებების დაცვა, სასამართლოების დამოუკიდებლობა. ბოლო პერიოდის მოვლენები, როდესაც გაგრძელდა დაჭერები, გაგრძელდა ადამიანებზე ზეწოლის ფაქტები, გაგრძელდა შავი პიარის ტალღები, ნათლად აჩვენებს იმას, რომ ხელისუფლება თავს გრძნობს თავისუფლად. ეს არის მთავარი თემა, ბუნებრივია, ყველა იმ საკითხთან ერთად, რომელიც ეხება ქვეყნის გეოსტრატეგიული მდგომარეობის ძალიან რთულ ვითარებას და ქვეყნის შიგნით არსებულ რთულ ვითარებასაც. ოპოზიციასთან საუზმის შემდეგ ბერნარდ კუშნერი ევროპის სახლში დიპლომატიური კორპუსის, ოპოზიციისა და საზოგადოების წარმომადგენლებთან დიალოგს გამართავს. საფრანგეთის საელჩოს მიერ გავრცელებული ინფორმაციით, დიალოგის მთავარი თემა ევროპა წარსული და მომავალი გამოწვევები იქნება. საქართველოში ჩამოდიოდნენ მსოფლიოს წამყვანი სახელმწიფოების პოლიტიკური ლიდერები ომის შესაჩერებლად და მშვიდობის დასამყარებლად. დღეს ისინი ჩამოდიან მშვიდობის გასამყარებლად. ეს რა თქმა უნდა უკვე ძალიან წინგადადგმული ნაბიჯია, მათი ხშირი სტუმრობა კიდევ უფრო მეტ უსაფრთხოების გარანტიას ზეს ჩვენს ქვეყანას და მეორე მხრივ კი ჩვენ გვეძლევა საშუალება უფრო მეტი რესურსი მიმართოთ ქვეყნში და პოლიტიკური თუ ეკონომიკური პრობლემების მოსაგვარებლად. მიწვევა მიიღეს, თუმცა გადაწყვეტილება იმის შესახებ, შეხვდებიან თუ არა საფრანგეთის საგარეო საქმეთა მინისტრს, ლეიბორისტულ პარტიაში ჯერ არ მიუღიათ. ბერნარდ კუშნერთან შეხვედრაზე მიწვეულები არ არიან კონსერვატიული პარტიისა და ხალხის პარტიის ლიდერები. მიწვევა საელჩოდან ჯერ არ მიუღიათ არც ეროვნული ფორუმის წევრებს. საქართველოში მართლა იმდენი პარტია არის, რომ ჩვენ ვერცერთ საელჩოს ვერ მოთხოვთ, მაინც და მაინც ყველა პარტია მიუწვიოს, კიდევ ერთხელ ვამბობ, თავარი არის, რომ სპექტრი იყოს წარმოდგენილი მეტნაკლებად სრულად. საფრანგეთის საელჩომ გადაწყვიტა, რომ დავუშვათ ის პარტიები უფრო მნიშვნელოვანი არის, რომელიც მიწვეული არის, ეს მათი გადასაწყვეტი არის. არაფერი ამის საწინააღმდეგო ჩვენ არ აღვოთ, გავითვალისწინებთ საფრანგეთის ელჩის ამ კონკრეტულ პოზიციას. დაგეგმილია ბერნარდ კუშნერის შეხვედრა ქართულ კოლეგასთან, ერთობლივი პრესკონფერენცია მიხეილ სააკაშვილთან. საფრანგეთის საგარეო საქმეთა მინისტრი ეწვევა კავკასიის ფრანგულ სკოლას და კრწანისის რეზიდენციის ტერიტორიაზე საელჩოს მომავალ შენობას დაათვალიერებს. კრწანისიდან დელეგაცია კოდაში მდებარე დევნილთა ბანაკს მოინახულებს, სადაც მას მასპინძლობას მინისტრი კობა სუბელიანი გაუწევს. ბერნარდ კუშნერი საქართველოს ხვალვე დატოვებს. ეს მისი საქართველოში რიგით მესამე ვიზიტია. პირველად საფრანგეთის საგარეო საქმეთა მინისტრი საქართველოში 2008 წელს აგვისტოს კონფლიქტის დროს იმყოფებოდა. ეკონომიკის მინისტრმა ვერა ქობალიამ ნათესაური ნიშნით თანამდებობის დანაწილებას ბრძოლა რამდენიმე დღის წინ გამოუცხადა. დღეს კი ვრცელდება ინფორმაცია, რომ შესაძლოა ახლა დანიშნული მინისტრის ვერა ქობალიას და ნინა ქობალიამ აჭარის ტურისტულ სააგენტოს უხელმძღვანელოს. ეს ოფიციალური სტრუქტურა ცოტა ხანში შეიქმნება. მისი დაფინანსება კი სახელმწიფო ბიუჯეტიდან განხორციელდება. დები ქობალიები ხელისუფლებაში. ვინ არის ნინა ქობალია და რა გამოცდილება აქვს პრეზიდენტის ადმინისტრაციის თანამშრომელს პრეზიდენტისთვის საკადრო გადაწყვეტილების მისაღებად, რომელი
ფაქტის ფაქტორი აღმოჩნდა. გადამწყვეტი უცნობია. ფაქტია მხოლოდ ის, რომ ნინა ქობალია მუშაობის დაწყება საკუთარ დას რამდენიმე კვირით დაასწრო. ვერა ქობალია მიხეილ სააკაშვილმა მინისტრად მხოლოდ 25 ივნის წარადგინა. ნინა ქობალია კი 5 ივნის პრეზიდენტს ვენეციაში ოფიციალური ვიზიტის დროს ახლდა. დეტალებს ანა ბროლაძე არკვევდა. Ტურიზმის განვითარება და დამსვენებლების მოზიდვა. ამ მიზნით აჭარაში ახალი ტურისტული სააგენტო იქმნება, რომელსაც რეგიონში არსებულ პოტენციალზე ინფორმაციის შეგროვება დაევალება. სამსახურის ხელმძღვანელად კი ახლად დანიშნული ეკონომიკის მინისტრის ვერა ქობალიას და ნინა ქობალიას ახლდება. ნინა ქობალიას შესაძლო დანიშნვაზე ქართული საინფორმაციო სააგენტოები დილიდან წერენ. აჭარაში ახალი ტურისტული სააგენტო იქმნება, რომელსაც სავარაუდოდ ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების მინისტრის ვერა ქობალიას და ნინა ქობალია უხელმძღვანელებს. როგორც დღეს აჭარის მთავრობის ხდომაზე გახდა ცნობილი, სამსახური რეგიონში არსებულ ტურისტულ პოტენციალზე ინფორმაციას შეაგროვებს. სააგენტოს საშუალებით მსოფლიოს ყველა ქვეყნიდან აჭარაში მოქმედი ტურისტული ობიექტების მომსახურება შესაძლებელი იქნება ონლაინ რეჟიმში. ნინა ქობალია 23 წლისაა, ის პრეზიდენტის ადმინისტრაციაში მუშაობს. პრეზიდენტის ადმინისტრაციის პრესამსახურის უფროსი ალენა გაგლოევა ადასტურებს, რომ ქობალია ადმინისტრაციის პრესამსახურში უკვე რამდენიმე თვეა მუშაობს. ქობალიას გვარის მოძებნა საქართველოს დელეგაციის იმ სიაში შეიძლება, რომელიც პრეზიდენტს ვენეციის კომისიის იუბილეზე ახლდა. თბილისიდან ჩასულ სტუმრებს შორის პრეზიდენტის გარდა სულ რამდენიმე ოფიციალური პირია. პრეზიდენტის პროტოკოლის სამსახურის უფროსი, პარლამენტის თავმჯდომარე საკუთარ თანაშემწესთან ერთად და პარლამენტის საგარეო ურთიერთობათა კომიტეტის თავმჯდომარე, მაღალი რანგის სტუმრებს შორის პრეზიდენტის პრესამსახურის წარმომადგენელი ნინა ქობალიაცა. ნინა ქობალია არის პრესამსახურში. რამდენადაც მე ვიცი, ჯერჯერობით ანუ ვიცი, რომ არ გადაშარს. ინფორმაციას ნინა ქობალიას დანიშნვის შესახებ აჭარის ტურიზმის დეპარტამენტის ხელმძღვანელი თემურ დიასამიძე არადასტურებს იმ მარტივი მიზეზის გამო, რომ სამსახური ჯერ არ ჩამოყალიბებულა. თუმცა ნინა ქობალიას მიერ თანამდებობის შესაძლო დაკავებას დეპარტამენტის ხელმძღვანელი არ გამორიცხავს. არავინ არ მოიაზრება ჯერ ეს გუშინ გავიდა მიზნობრივი პროგრამა ამ სააგენტოს შექმნაზე. ამ ადამიანს ვიცნობ ახლა მე და ეს არ არის ლაპარაკი არანაირად ამის. რო დაინიშნება მე გამოჩდება არი ეს ადამიანი კანდიდატი თუ არა. ალბათ აქ იმყოფება ეს ადამიანი და რაღაც მიერას გადაწყვეტილია, რომ შეიძლება აქ იყოს თორემ მეტი იქნება რამდენიმე კანდიდატი და ალბათ საუკეთესო რომელიც არის დაინიშნება. ნათესაური ნიშნით ადამიანების თანამდებობაზე დანიშნვა მიუღებელია. ამის შესახებ ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების მინისტრმა ვერა ქობალიამ რამდენიმე დღის წინ განაცხადა. ქობალიამ მაშინ ტურიზმის დეპარტამენტის ხელმძღვანელის თანამდებობაზე კონკურსი საჯაროდ გამოაცხადა. გამარჯვებული შერჩევა არ მოხდება აქამდე არსებული პრაქტიკის შესაბამისად და მით უფრო ნათესაური კავშირების გათვალისწინებით. და ამას მინდა ხაზი გავუხსნა, რომ ჩვენთან სამინისტროში დღევანდელი დღიდან არანაირი ნათესაობით და სხვა კავშირების გამო თანამშრომლები არ მოხვდებიან პოზიციებზე. მართალია ვერა ქობალიას და ნინა ქობალიას საქართველოს ტურიზმის დეპარტამენტის ხელმძღვანელად არ ინიშნება, თუმცა ის სავარაუდოდ აჭარის ტურისტულ სააგენტოს ჩაიბარებს. მართულ გუნდში ნინა ქობალიას თანამდებობაზე დანიშნვასთან დაკავშირებით ინფორმაციას არ ფლობენ. საპარლამენტო უმრავლესობის წევრის ნუგზარ ციკლაურის თქმით, თუ ქობალია ტურიზმის სააგენტოს ჩაიბარებს, არგუმენტების მოსმენა საზოგადოებას იმ პირებისგან მოუწევს, რომლებიც ეკონომიკის მინისტრის და ამ თანამდებობაზე წარადგენენ. სამწუხაროდ მე ამის შესახებ არ მაქვს ინფორმაცია და არც ამ ქალბატონის შესახებ არ მაქვს ინფორმაცია. ალბათ თუ კი ასეთი გადაწყვეტილება მართლაც იგეგმება, მისი წარმომადგენლები გამოაქვეყნებენ იმ მოტივაციასაც, თუ რატომ გადაწყვიტეს, რომ ეს ადამიანი დაინიშნოს კონკრეტულ თანამდებობას. ამჯერად მეტი არაფრის თქმა ამ საკითხთან დაკავშირებით არ შემიძლია. რეგიონის ტურისტული სააგენტოს შექმნის ინიციატივას აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის მინისტრთა კაბინეტი ამ დღეებში განიხილავს და გადაწყვეტილებას კვირის ბოლომდე მიიღებს. სწორედ კვირის ბოლოს გაირკვევა, ჩაიბარებს თუ არა თანამდებობას ახლად დანიშნული ეკონომიკის მინისტრის ვერა ქობალიას და ნინა ქობალია.